سامي اوپوزيتوري پارتيا تبيليسيس شمدك ريگيونებში შეხვედრებს მართავს. გირჩი მეტი თავისუფლება დროა და სტრატეგია აღმაშენებელი მოსახლეობას ამჯერად ბათუმში ხვდება. დედაქალაქში გამართული დისკუსიების შემდეგ პარტიების ლიდერები ბათუმელებს ევრო რეკომენდაციების შესრულების მიმართულებით საკუთარ ხედვას პოლიტიკური პოლარიზაციის დაძლევის გზებსა და მათ სტრატეგიებს გააცნობენ. თამარ თედიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს და ის გვეტყვის უფრო მეტს დაგეგმილი შეხვედრის და ასევე გამართული შეხვედრის შესახებ. დიახ, საომე ამ წუთებში მიმდინარეობს შეხვედრა სასტუმრო ლე მერიდიანში. სამი ოპოზიციური პარტიის ლიდერები ხვდებიან დღეს ბათუმელებს. დროა სტრატეგია აღმაშენებელი და გირჩი მეტი თავისუფლება. სწორედ ამ პარტიების ორგანიზებულია დღევანდელი შეხვედრა და აქ იმყოფებიან როგორც რიგითი ბათუმელები, ასევე სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, სამოქალაქო აქტივისტები, როგორც ელენა ხოშტარია და ზურე ჯაფარიძე აცხადებენ, დღევანდელი შეხვედრის მთავარი მიზანი არის მათ გააცნონ საზოგადოებას ამ თობის ხედვები, მიზნები და სტრატეგიები. ასევე ოპოზიციური ლიდერები ამბობენ, რომ მთავარი ამ მომენტში ქვეყნისთვის არის ოლიგარქის მუშორება და ბიძნა ივანიშვილის დამარცხება და სწორედ ამისთვის საჭიროა გაერთიანება. ამ შეხვედრას დისკუსიის ფორმატი აქვს, ისინი განცხადებების შემდეგ უკვე მოისმენენ დამსწრე საზოგადოებისგან აზრებს. შეხვედრების ციკლი გვაქვს, სადაც ხვდებით რაოდენობით მოქალაქეს, მათ შორის ხადა ჩვენ მხარდაჭერებიც იქნებიან, რომელსაც ვესაუბრებით, რას ვაკეთებთ ჩვენ ერთად და რატოვად ერთად. ეხლა მნიშვნელოვანი არის ერთობა, იმიტომ რომ ერთობის გარეშე წარმართული იქნება ამ სისტემის დამარცხება. უკვე ძალიან ცხადია, რომ ივანიშვილი და მისი ხალხი არაპირებენ ამ 12 პუნქტის შესრულებას, შესაბამისად არჩევანებო გასაკეთებელი არის ყველა აგზელებს ევროპისკენ სრულებას და მის ერთად ერთი გზა არის ხელისუფლების სრულება, რასაც სჭირდება ასევე ერთობა, ან თუ რა და ჩვენ შევშებით რუსულ ჭაობში. მთავარი იდეის გარშემოლის გარშემოც ვარ ჩვენ გაერთიანებული ევროპული პერსპექტივა, როგორ უნდა იყოს წეული, როგორ უნდა მოახდინოთ დეოლიგარქიზაცია რეალური იმისთვის, რომ საქართველო მართლაც გახდეს ევროკავშირის წევრი, ანაბიჯები გადასადგმელი, ერთობაში რას გულისხმობთ, რა ტიპის ქმედებებს, რა არის ამოქმედო გეგმა, ამაზე გვაქვს საჯარო შეხვედრები. დღესვე ელენე ხოშტარიამ და ზურა გირჩი ჯაფარიძემ ისაუბრეს დეოლიგარქიზაციის კანონთან დაკავშირებით და მათ თქვეს, რომ ეს არ არის დეოლიგარქიზაციის კანონი, ეს არის პირიქით ოლიგარქის გაძლიერება და მიღებული კანონპროექტი მხოლოდ და მხოლოდ ოპოზიციის შესუსტებას შეუწყობს ხელს. ეს კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ არის კანონპროექტი, რომელზეც წინასწარ ვიცით ბრიუსელიდან, რომ ისინი არ ჩათვლიან ამას იმ პუნქტის შესრულებად, იმიტომ რომ ბრიუსელში როცა ვიყავით შეხვედრებზე, იქ გითხრეს, რომ ამ კანონთან მიმართებაში მათ ქონათ კრიტიკული მოსაზრებები, რომელიც გაუზიარეს საქართველოს ცნებას და უთხრეს, რომ ეს არის უკრაინული ვერსია, რომელიც საქართველოს რეალობისთვის არ არის მისადაგებული და მათ შეიძლებათ ისეთი კანონი, რომელიც საქართველოს რეალობაზე იქნებოდა მისადაგებული და ცხადია შეეხებოდა ბიძინა ივანიშვილს. გასაც აქედან პასუხი გასცეს, რომ არაჩვენ მაინც ამ კანონს მივიღებთ. ეს არის არა დეოლიგარქიზაციის, არამედ ოლიგარქიზაციის გამყარების კანონი, რომელიც გულისხმობს ბიძინა ივანიშვილის ძალაუფლების გამყარებას და ოპონენტების დევნას. ეს არის აბსოლუტური აბსურდი და უკანა გადადგმული ნაბიჯი ევროპული პერსპექტივის თვალსაზრისით. ეს არის ევროპის პოზიციაც, ანუ აბსოლუტური ილუზია, რომ ამას ვინმე ჩათვლის ოლიგარქიზაციის და ოლიგარქიზაციის ნაბიჯად. აქვე ისაუბრეს ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში შიდა პარტიულ საკითხებთან დაკავშირებით. მათ ოპოზიციური პარტიის ლიდერებმა კონკრეტული განცხადებები არ გააკეთეს, თუმცა წარმატება უსურვეს ერთ-ერთ ყველაზე, უფრო სწორად ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიას და ასევე თქვეს, რომ აუცილებელია დღეს თანამშრომლობა და გაერთიანება ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დასამარცხებლად.